სახელმწიფო ჩასაბარებელი ყურძნის სუბსიდირებას წელსაც მოახდენს, ოღონდ სუბსიდირებას მიიღებენ არა ღვინის კომპანიები, არამედ მევენახეები. 2015 წლის რთველი საორგანიზაციო საკითხებთან დაკავშირებით ოთარ დანელიამ და ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე გიორგი სამანიშვილმა ერთობლივ ბრიფინგზე ისაუბრეს. აღნიშნეს, რომ გლეხები ჩაბარებული ყურძნის საფასურს დაგვიანების გარეშე დაახლოებით ორი კვირის განმავლობაში ბანკში მხოლოდ პირადობის მოწმობის წარდგენის საფუძველზე მიიღებენ. წელს რთველი საკოორდინაციო შტაბი თელავში განთავსდება, თუმცა შტაბის წარმომადგენლობა გურჯაანშიც იქნება. წელს მიღებული იქნება გადაწყვეტილება, რომ ჩვენ დავასუბსიდირებთ კახეთში რთველს და დარჩება ძველი ნიშნულები სუბსიდირების ნაწილში. ეს გახლავთ 35 თეთრი ყურძნის შემთხვევაში და ეს გახლავთ 15 თეთრი შავი ყურძნის შემთხვევაში. მიმდინარე წლის თებერვლიდან უკვე სახელმწიფო აგროდაზღვევის პროგრამა გავუშვით, რომელიც მათ შორის ვაზის დაზღვევასაც გულისხმობს და მნიშვნელოვან წილს სახელმწიფო ფარავს. წელსაც ზუსტი არ რისხვა იქნება ნაწარმოები, ანუ ყოველი კილოგრამი ყურძენი, რომელიც ჩაბარდება ღვინის კომპანიებში, იქნება აღრიცხული ელექტრონულად, ანუ რეალურ დროში აისახება ეს ინფორმაცია ჩვენ სერვერზე.